სტუდია. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. შესრულდა 14 საათი და 10 წუთი და რადიო პირველი არხის ეთერშია გადაცემა ღია სტუდია, რომელსაც მე ჟურნალისტი ნათია არველაძე გავუძღვები. შეგახსენებთ, რომ რადიო პირველი არხის მოსმენა შეგიძლიათ ტალღაზე FM 102-სა და 4-ზე და მოსმენის და ასევე ყურების შესაძლებლობა გაქვთ ინტერნეტის საშუალებით 1 TVG-ზე. და რაც მთავარია, შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონების ნომრებზე 2 40 91 92 2 40 92 92. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ქვეყანაში აქტიურად დაიწყო საუბარი სახელმწიფო ენის შესახებ კანონის მიღების აუცილებლობაზე. საკითხი მსჯელობის და სურვილის ფარგლებს ვერ გასცდა და შეიქმნა ვითარება, როცა საქართველო ერთადერთი სახელმწიფო აღმოჩნდა მეზობელ აზერბაიჯანს, სომხეთს, რუსეთს და თურქეთს შორის, რომელსაც სახელმწიფო ენის კანონი არ ჰქონდა. გაუგებარი იყო კანონის მიღების გაჭიანურება 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვების შემდეგაც. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორ და მეცნიერები საქართველოს მთავრობას და პარლამენტს მიმართავდნენ, რომ ქართული სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე სახელმწიფო ენის შესახებ კანონის მიღება უნდა დაჩქარებულიყო. როგორც იქნა ეს დროც დადგა და 2015 წლის 22 ივლისს სახელმწიფო ენის შესახებ კანონი საკანონმდებლო ორგანომ მიიღო. კანონში ჩაიდო ერთი მუხლი, რომლის თანახმადაც 2016 წელს საქართველოში უნდა შექმნილიყო უწყება, რომელსაც სახელმწიფო ენის დაცვა განვითარების, ერთიანი პროგრამის შემუშავების და კიდევ ბევრ სხვა ფუნქციასთან ერთად სახელმწიფო ენის შესახებ კანონის აღსრულების კონტროლი უნდა განეხორციელებინა. მითითებული დროც დადგა, თუმცა სახელმწიფო ენის დეპარტამენტი ჯერჯერობით არ იქმნებოდა, რაც იმას ნიშნავდა, რომ სახელმწიფო ენის შესახებ კანონი მხოლოდ ქაღალდზე რჩებოდა. ქვეყნის ბიუჯეტში ამისთვის 9 მილიონი ლარი 2018 წლამდე ვერ გამოინახა, თუმცა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა საქართველოს ენის სახელმწიფო დეპარტამენტის თავმჯდომარე ოდნავ ადრე 2017 წლის 27 ოქტომბერს შეარჩია. დეპარტამენტი კი უფლებამოსილების განხორციელებას 1 იანვრიდან შეუდგა. ბატონი გიორგი ალიბეგაშვილი საქართველოს ენის სახელმწიფო დეპარტამენტის თავმჯდომარე გახლავთ დღეს რადიო პირველი არხის სტუმარი და გვაქვს პატივი ჩვენი გადაცემის ღია სტუდიისთვის განკუთვნილი დროის საშუალებით გაგაცნოთ მისი გეგმები. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა რომ მობრძანდით და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა ქალბატონო ნათია მოწვევისათვის. ნამდვილად მნიშვნელოვანი ინტერვიუ არის ეს ჩემთვის. მივესალმები თქვენს რადიო მსმენელებს და შევეცდები რომ იმ გეგმების მონახაზი წარმოვადგინო, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება ამ დეპარტამენტისათვის გამომდინარე სახელმწიფოებრივი ხედვითან. ბატონ გიორგი, მე ოდნავ მინდა თავდაპირველად მინდა გავაცნო მსმენელს თქვენ შესახებ ძალიან მოკლედ მოვუყვებ. პროფესიით ფილოლოგი, პროფესორი გიორგი ალიბეგაშვილი სხვადასხვა პერიოდში იყო ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიის ფაკულტეტის დეკანი, ასევე ჰუმანიტარული ფაკულტეტის დეკანის მოადგილე, სულხან-საბა ორბელიანის სახელობის პედაგოგიური უნივერსიტეტის სასწავლო დარგის პრორექტორი. ასწავლიდა ქართულ ენასა და ლიტერატურას სხვადასხვა საჯარო და საავტორო სკოლაში. კითხულობს ლექციებს საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში. იყო წინამოწვევის თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე. ბატონ გიორგი სიტყვა მოიტანა და აი ამ პერიოდის მოღვაწეობამ ცოტა ხომ არ ჩამოგაშორათ თქვენს ძირითად საქმიანობას. დიდი მადლობა. მინდა გითხრათ, რომ რახან ესე უახლოეს წარსულიდან მეკითხებით, როდესაც საკითხი დადგა, რომ მე უნდა ჩავდგომოდი სათავეში საკრებულოს, ჩემი ასე ვთქვათ აუცილებელი პირობა იყო, რომ არ მოვწყვეტოდი ლექციებს, ჩემს ასე ვთქვათ პედაგოგიურ საქმიანობას და რაზეც მე მივიღე თანხმობა, მით უფრო რომ ამის უფლება, სამართლებრივი უფლება მე მქონდა, ასე რომ არ მოვწყვეტე. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ბატონ გიორგი, ჩამოყალიბდა თუ არა უკვე დეპარტამენტის სტრუქტურულად საბოლოოდ და შეუდგა თუ არა უფლებამოსილების განხორციელებას? რამდენი ადამიანია დეპარტამენტში? უკვე არის თუ არა ყველა შერჩეულ და როგორ შეიჩნენ, რო გითხრათ ეს ადამიანები? კი ბატონო, მოგიხსენებათ ალბათ ისტორიას თვალი გადაავლეთ, რომ 1 იანვრიდან დებულება, რომელიც მინისტრთა კაბინეტზე იქნა წარდგენილი ჩემს მიერ დამტკიცდა, ასე რომ 1 იანვრიდან უკვე სრულფასოვანი უწყება გახდა სახელმწიფო ენის დეპარტამენტი, მაგრამ ამას მოყვა აუცილებელი პირობა
ასე ვთქვათ, პროცედურა, რომელიც სავალდებულო არის ნებისმიერი სახელმწიფო უწყებისათვის, უნდა გამოცხადდეს კონკურსი. გამოცხადდა უკვე კონკურსი. შემდგომ ამას, როგორც გითხარით, აქვს თავისი გარკვეული პროცედურა და ვარაუდობთ, რომ თებერვლის ბოლოდან მარტის, ვთქვათ, 10-მდე უკვე დაკომპლექტებული იქნება ჩვენი დეპარტამენტი და ვიქნებით უკვე სრულფასოვანი, ასე ვთქვათ, სამსახური. და ბატონ გიორგი, რამდენი ადამიანი უნდა იყოს და ვის აქვს უფლება იმ კონკურსში მონაწილეობის მიღების? არის სულ პროფილური მიმართულებით ვართ ჩემი ჩათვლით 8-ი, 6 არის უკვე ადმინისტრაციის კუთხით. რა თქმა უნდა, არ არის ეს დიდი რიცხვი, მაგრამ ვფიქრობ, რომ მობილური ჯგუფით ბევრი რამის გაკეთება შეიძლება, ხოლო შემდგომ გამოჩნდება თუ რა საჭიროებები იქნება და ამის მიხედვით ჩვენ რა თქმა უნდა ვიმოქმედებთ. რაც შეეხება მონაწილეობის მიღებას, ბუნებრივია, რომ ჩვენი ძირითადი აქცენტი გაკეთდება ფილოლოგიურ განათლებაზე, ენათმეცნიერები იქნებიან ისინი თუ ლიტერატორები, თუმცა ეს არავის არ ზღუდავს, თუ კი მას, ვთქვათ, რაღაც გარკვეული შეხედულებები აქვს. აი ამ კუთხით ჩვენ რა თქმა უნდა მოусმენთ გასაუბრებაზე მათ. მე მინდა აქვე ხაზგასმით ვისარგებლო და ხაზგასმით ვთქვა, რომ ქართული ენა, რომელიც ჩვენი სახელმწიფოს ერთ-ერთი ღრმა და მნიშვნელოვანი საფუძველი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი დეპარტამენტის ანგნებავთ რამდენიმე ათეული ან ასეული კაცის მოსავლელი. მას მთელმა ერმა უნდა მიხედოს. ქართველი არის უნიკალური ერი, მას აქვს შექმნილი უნიკალური ენა თავისი დამწერლობის სამი სახეობით, რომელიც როგორც მოგეხსენებათ ქალბატონო ნათია, იუნესკომ აღიარა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად, ასე რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ყველას ერთად გვმართებს მივხედოთ ამ ენას. ჩვენ აუცილებლად ავამოქმედებთ ცხელ ხაზს, რომელიც ალბათ ყველა ტელევიზიაში იქნება მინიშნებული, მითითებული და ყველას შეიძლება მიიღოს მონაწილეობა ქართული ენის გაღრმავების, გამტკიცების და იმ სახელმწიფო დონეზე აყვანის საქმეში, რომელიც თითოეულ ჩვენ თაობას დაეკისრა. ბატონ გიორგი, აი უნიკალურ ენას, როგორც თქვენ აღნიშნეთ, სჭირდება დაცვა, გამდიდრება. ენობრივი სტანდარტებია შესაბუშავებელი, საზრუნავია ენის სიწმინდე, დასადგენია სალიტერატურო ნორმები. პირველ რიგში აი გლობალურად რომ გვითხრათ, რა არის გასაკეთებელი, რას გავალდებულებთ თქვენ ენის სახელმწიფო ენის შესახებ კანონი და რატომ იყო აუცილებელი დეპარტამენტის შექმნა? მოგახსენებთ, მინდა თქვა, რომ არასწორი ალბათ ესეთი დამოკიდებულება, რომ სახელმწიფო ენის დეპარტამენტის ფუნქცია და ძირითადი მოვალეობა იმ ქაოსის აღმოფხვრა, ვთქვათ, გულისხმობ გარე წარწერებს, რომელიც რა თქმა უნდა თბილისშიც თვალშისაცემია, ისევე სხვადასხვა რეგიონულ ქალაქებში, იმიტომ რომ ამოცანა და მიზანი სახელმწიფო დეპარტამენტისა გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. სწორედ აი ამ მრავალფეროვნება, მრავალი პრობლემის ერთდროულად დაგროვებამ განაპირობა სახელმწიფო ენის დეპარტამენტის შექმნა. ეს არ არის, რა თქმა უნდა, სამეცნიერო უწყება, მას უფრო სხვა ფუნქცია, მაკოორდინირებელი ფუნქცია აქვს და გარდა ამისა ძალიან ბევრი მომცველი. ალბათ მე ამ კითხვაზეც მომიწევს მე პასუხის გაცემა, თქვათ, აი ამ ქაოტური მდგომარეობიდან, რომელიც ქალაქში შეინიშნება, წარწერებს გულისხმობ, კიდევ რა იქნება საჭირო და ბუნებრივია, რომ აი ამ საკმაოდ რთული პრობლემების წინაშე დგომამ სახელმწიფო ენის დეპარტამენტის საჭიროება განსაზღვრა. თუმცა აქვე მინდა თქვა, რომ ჩვენ თანამშრომლობისთვის ვართ ყველასთან გახსნილი იმ სამეცნიერო დაწესებულებებთან, როგორიც არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ენათმეცნიერების არანჩიკობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტი, რა თქმა უნდა, ყველა წამყვან უნივერსიტეტთან ჩვენი მთელი საქვეყნო მასშტაბით გულისხმობ და ამავე დროს ყველა იმ რიგით მოქალაქესთანაც კი, ვისაც გული შესტკივა ჩვენს ენაზე. აი ამის მაკოორდინირებელი, ამის ასე ვთქვათ სახელმწიფო პოლიტიკის განსაზღვრელი ფუნქცია, ერთ-ერთი ძირითადი ფუნქცია, თუმცა მრავალი სხვა დეტალისგანაც შედგება, რომელზედაც ალბათ ქვემოთ გავამახვილებთ ყურადღებას. ბატონ გიორგი, ქართული ენა, აი თქვენ ასეთი გაცხადება გააკეთებთ, ქართულად სწორად მეტყველება უნდა ვაქციოთ პრესტიჟულად, მოდურად. აი ძალიან ბევრ რაღაცას მიანიშნებს თქვენი ეს განცხადება.
ანუ ჩვენ დღეს სათანადოდ არ მივაგებთ პატივს ქართულ ენას, სათანადოდ არ ვფლობთ და არ ვცდილობთ შევისწავლოთ ის. ეს ძალიან ცუდი არის და ძალიან უარყოფითი ტენდენციაა და აი რო გვითხრათ მაინც თქვენ აი ამ მიმართულებით პრობლემას რამდენად მასშტაბურია ეს თქვენთვის? მოგახსენებთ მე ისევე როგორც ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე ვუყურებ ამ საკითხს და ალბათ ნაწილი ჩვენი მსმენელებისა დამეთანხმებია რომ უდიდესი ფუნქცია ამ კუთხით აკისრია სკოლას. სამწუხაროდ სკოლაში უამრავი პრობლემაა და აი ამას უნდა გლობალურად შევხედოთ, ანუ განათლების სამინისტროსთანაც გეგმავთ ჩვენ ბუნებრივია ჩვენს თანამშრომლობას. ძალიან დიდი როლი გაკისრიათ თქვენ ჟურნალისტებს, იმიტომ რომ მოსახლეობასთან უშუალო ასე ვთქვათ, სატელევიზიო თუ რადიო ეთერის მეშვეობით შეხება გაქვთ და მით უფრო ახალ თაობაზე მოქმედებს საერთოდ გაუმართავად არასწორად ჩამოყალიბებული ვთქვათ, შეკითხვა იქნება, ეს კომენტარი იქნება თუ სხვა რამ. მე რა თქმა უნდა გულის ტკივილით ვამბობ ამას და არანაირი ნიშნის მოგება არ მინდა რომ ვინმემ დაინახოს. არ შემიძლია არ დაგეთანხმოთ ბატონ გიორგი. აი სამწუხაროა და იმიტომ თქვი მე ეს ფრაზა, ეს წინადადება და ეს იქნება ჩვენი ერთ-ერთი უმაღლესი მიზანი, რომ არა მხოლოდ ვთქვათ ფილოლოგებმა, გამორჩეულმა კულტურის მუშაკებმა, მეცნიერებმა იმეტყველონ იმ დახვეწილი ქართულით, რომელსაც ჩვენ ძალიან ბევრი მათგანისგან პოლიტიკოსებისგანაც ვხვდებით, არამედ ეს მთელი მოსახლეობის განსაკუთრებით ახალგაზრდობის პრესტიჟის საქმეთ ვაქციოთ. კარგად ქართულად გამართულად ლექსიკური სიმდიდრით მეტყველება ეს არის ძალიან დიდი ღირსება და აი ეს უნდა ჩავაგონოთ ჩვენ შვილებს, ჩვენს მომავალ თაობას და სკოლაშიც აი რაღაცნაირად ეს გავზარდოთ მასწავლებლის როლი. ვიცით ჩვენ რომ მთელი რა შეგნებულად თუ შეუგნებლად მე არ ვიცი როგორ დავარქვათ ამას, მაგრამ რაღაცნაირად კნინდებოდა. ამიტომ მასწავლებლის ფუნქცია არის უდიდესი აი ამ მიმართულებით. ისევე როგორც ჟურნალისტებისა მაპატიეთ რომ მხოლოდ ორ სეგმენტს გამოვყოფ ეს არ არის მხოლოდ მე გეთანხმებით ბატონ გიორგი მოდით ამაზე ოდნავ მოგვიანებით უფრო დეტალურად ვისაუბროთ ანუ როგორ ვაქციოთ ახლა მსმენელი ყავს ეთერში ორი მსმენელი ყავს და მოусმინოთ თუ შეიძლება მათი მოსაზრებები ან კითხვები თუ მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ბრძანდებით მოგესალმებით ბატონო ინგა ბატონო გიორგი მოგესალმებით ბატონო გიორგი არ ვიცი მოგილოცოთ თუ არ მოგილოცოთ ახალი თანამდებობა ცოტა ჩემი მოსაზრება კაცრი იქნება და კორექტული ამით ბოდის გიხდით სიმართლე ყოველთვის მწარეა თანამ შეკითხვას დაგისვენდით ბატონო გიორგი მე მინდა ესეთ მე მაგ პირადის ხა ობიექტური თუ სუბიექტურია თქვენ თვითონ განსაგებთ ენას თუ დეპარტამენტი სჭირდებოდა კიდევ ეს ცალკე სალაპარაკო თემა ამაზე არ გავამახვილებ ყურადღებას იმაზე მეტი ფუნქცია რა უნდა კონდეს ამ დეპარტამენტს რაც თქვენს მიერ ზემოწესებული არნოლდ ჩიკობავას ენათმეც მიღებათა ინსტიტუტს მე მგონი იცით როგორ არის წარე სიმართლე ჯობია ითქვას მენელისათვის ზოგადად საქართველოს თქვენ ძანეთ ესეთი რამე რომ ქართული ენა უნიკალურია და მას დაცვა სჭირდება ამაში გეთანხმებით აბსოლუტურად მარტო ქართველებს კი არა საქართველოში დაბადებული გაზრდილი ვის მეტყველებს ქართულად ყველასი დასაცავია ვისაც საქართველო და ქართული ენა უყვარს ესეთი და მე მგონი ესეთი ასოციაცია ესეთი ასოცირებული ვარ მე ესეთი შტაბ-ბიჭება მრჩება რომ საერთოდ ზოგადად ქართულ ოცნებაში სადაც ამოწურავენ თქვა პოლიტიკაში შემდეგ რაღაცა სტრუქტურა ყალიბდება რომ ეს ადამიანები რაღაცა დეპარტამენტი რაღაცა ბიზნეს ცენტრი კარგი გასაგები ანუ თქვენ ეჭვის თვალით უყურებთ ამ დეპარტამენტს და მიგაჩნიათ რომ არ უნდა შექმნილიყო ხო როგორ არის უბრალოდ ამ გაჭირებულ ჟამს ხალხი რომელიც ლუკმაპურს ვერ შეუძლებს ხო ცალკე ბიუჯეტი უნდა ამ დეპარტამენტს და ხალხს უბრალოდ აი ამოსუნთქვის საშუალება არ აქვს და ხალხს მოხმარდეს ისა კი ბატონო ენათმეცნიერებათა ინსტიტუტზე მეტი რა უნდა გააკეთოს დეპარტამენტმა ეს კარგი ძალიან დიდი მადლობა გასაგებია თქვენი პოზიცია აუცილებლად ბატონ გიორგი გიპასუხოთ მეორე მსმენელი ყავს
დიდი მადლობა რომ მოიწვიეთ ბატონი გიორგი ალიბეგაშვილი. ვის არ ვეკითხებოდი თქვენ ჟურნალისტებს რომ როდის სად არის და მე მგონია მე მასზე მცნობენ უკვე პროდიუსერები როგორ თუ ამას ბრძოლა კი არ ქვია მაგრამ როგორ ვიძლეოდი შენიშვნებს ყოველთვის ჩვენი ჟურნალისტების ან მოწვეული სტუმრების მეტყველებაზე. ბატონო გიორგი ისეთი დიდი შრომა გელით ისეთ ველოდებოდი ვის არ გითხეთ სად არის თქვენი ოფისი ბოლო 26 მაისს აი დილით როცა საზეიმო დღეები ჯერ კიდევ არ იყო დილა უთენია შევხვდი შემთხვევით ჯეჯელავას და პირდაპირ როიტყვიან პირდაპირ დაუდექი წინ და უთხარი სად არის ენის კანონი რომელ უჯრაში დეს 3 წელია რომ არ გაქვთ ესე იგი ძალაში არ არის ეხლა კარგი იქნება თუ გვეტყვით თქვენ სად არის თქვენი ოფისი როგორ შეიძლება შეხვედრა მე ვარ ესე იგი აქტიური იმაში რომ მენანება ჩვენი ენა რომ აი გაიცო ბარბარიზმებით და ის რაღაც ორი სიტყვა ყოველდღიურად რო არის 12 საათზე დღეისათვის სულ ვერ იყო არ კმარა და აუცილებლად უნდა დაეთმოს უნდა ტელევიზიის ეკრანი და ბატონი ავთანდილი როგორი წერილი ქონდა მაგას რომ არ იდგა ქართული ენა პროგრამაში ძალიან დავაგვიანეთ მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს ისე მტკივა გული როგორი აბრებია არც გეგონება თქვენი თბილისში ჩვენ რომ ვართ თბილისში და დაემდგასა ჩვენი აბრები ლექსიკონს და არც გავს ლექსიკონს ზოგან საერთოდ არ არის ქართული კარგი ძალიან დიდი მადლობა ვამყარებ და მინდა რომ თუ შეიძლება მოქალაქეების შეხვედრა თქვენთან. გასაგებია დიდი მადლობა ბატონ გიორგი პირველ პანელს უპასუხოთ და შემდეგ აი მოქალაქეებმა როგორ უნდა მოგმართონ ალბათ ამასაც დიდი მნიშვნელობა. დიდი მადლობა პირველ ასე თქვა კითხვის დამცველს უპასუხებ მე მინდა ბატონო შემოიცოდეთ რომ არასოდეს არა ვარ გამდგარი სამართლიანი კორექტული კრიტიკის არ ვირიძებ თავიდან მოკლედ არის ეს შტაბეჭდილება მე სხვა პიროვნებისაგანაც არ დავასახელებ მომისმენია რომ თითქოს ვიღაცისთვის კონკრეტულად ამ შემთხვევაში ჩემთვის თუ ვიღაცისთვის შეიქმნა ეს სამსახური რა თქმა უნდა ეს არ შეესაბამება სიმართლეს იმიტომ რომ კანონი სახელმწიფო ენის შესახებ და ის გადაწყვეტილება რომ უნდა შექმნილიყო და ეს ქალბატონმა ნათია წინა შესავალში ახსენა კიდევაც 2015 წლის 22 ივლისს შეიქმნა 2015 წლის 22 ივლისს მე გახდით პირველი წელი გადიოდა არც იყო შესრულებული საკრებულოს თავმჯდომარე ასე რომ ჩემთვის ვერ შეიქმნებოდა ეს არის ასე ვთქვათ ნონსენსი ამის თქმა ეს ერთი მეორე, რაც შეეხება ენათმეცნიერების ინსტიტუტს, ყველა ინსტიტუტს სამეცნიერო დაწესებულებას აქვს თავისი განსაზღვრული ფუნქცია. ენათმეცნიერების ინსტიტუტი ასრულებს უზარმაზარ სამუშაოს, ძალიან დიდ სამუშაოს და მე, როდესაც ერთ-ერთ კითხვას პასუხობდი, ქალბატონი ნათიის ხაზგასმით თქვი, რომ ჩვენი თანამშრომლობა პირველ რიგში იქნება ენათმეცნიერების სამეცნიერო ინსტიტუტთან. მათ აქვთ უამრავი მასალა, ლექსიკოგრაფიული იქნება ესა, თქვათ, დიალექტოლოგიასთან დაკავშირებით, იმ საფრთხეებთან დაკავშირებით, რომელიც ინტერნეტიზაციას მოაქვს ჩვენი ქვეყნისთვის და არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ანალოგიური დეპარტამენტები შექმნილი არის საფრანგეთში, კომისია ქვია ოღონდ გერმანიაში, ლიტვაში და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ეს ქვეყნები ენობრივად არის ინდოევროპული ქვეყნები, ენის მატარებელი ქვეყნები, ისინიც კი თავს იცავენ ინტერნეტისაგან, რომ რაღაცნაირად დაარეგულირონ. ამიტომ ეს ფუნქცია, რომელიც დაეკისრა სახელმწიფო ენის დეპარტამენტს და მე ძალიან მადლიერი ვარ, არა ჩემი პიროვნული, ასე ვთქვათ, დანიშვნის თუ არ დანიშვნის გამო, ეს იყო მინისტრთა კაბინეტის და გამორჩეულად ბატონი გიორგი კვირიკაშვილის გადაწყვეტილება და ეს იყო ძალიან დიდი მამულიშვილური და პატრიოტული საქმე. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ისეთი ქვეყნებიც, გაცილებით განვითარებული ქვეყნებიც კი ცდილობენ რომ დაიცვან
თავი ამ ინტერნეტის ენისაგან და ბუნებრივია რომ საქართველოს რომლის ენაც უნიკალური ენაც არის განსხვავებული ოჯახურად ყველას კარგად მოიხსენება ინდოევროპული ენისაგან ამ ნაბიჯის გადადგმა იყო ძალიან სასურველი და ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება მეორე კითხვის დამსვენს ქალბატონს დიდი მადლობა ამ კითხვისთვის და მე როგორც შევატყვე თქვენ მიესალმებით ამ დეპარტამენტის შექმნას ჯერჯერობით ჩვენ განლაგებული ვართ კანცელარიაში აუცილებლად როგორც კი დამთავრდება კონკურსები როგორც კი დაკომპლექტდება თავისი კადრებით სახელმწიფო ენის დეპარტამენტი ჩვენ აუცილებლად გვექნება როგორც ხელი ხაზი ასევე ერთ დღეს გამოვყავთ მოქალაქეებთან შესახვედრად და ეს ტელევიზიის საშუალებით ყველას ეცნობება ისევე როგორც რა თქმა უნდა ამ რადიოს გადაცემის მეშვეობით ასე რომ სათანამშრომლოდ ჩვენ ყველასთან ღია ვიქნებით არც ერთი არც ასაკს მივაქცევთ ყურადღებას არც სოციალურ მდგომარეობას არც ეროვნებას ვისაც გული შესტკივა და ვინც არის მოწოდებული და დაინტერესებული იმისათვის რომ ქართულმა ენამ თავისი ადგილი დაიკავოს როგორც მას ეკუთვნის ჩვენ ყველასთან ვითანამშრომლებთ ბატონ გიორგი კანცელარიაში დარჩებით თუ ოფისი შეიძლება სხვაგან გალაგდეს ეს თუ არის ცნობილი იცით არის რაღაც გარკვეული საუბრები ამ იმაზე მაგრამ ვფიქრობ რომ ამ უახლოეს თქვა ერთ წელიწადში ჯერჯერობით ეს საკითხი არ არის გამოკვეთილი და თავისთავად სადაც ვიქნებით იმ ინფორმაციას მივაწვდით ჩვენი ადგილსამყოფელს და ბუნებრივია თუ რამე შეიძლება ამასაც ვამცნობთ ჩვენს მოსახლეობას თქვენის ნებართვით მე აუდიტორიას შევახსენებ ჩვენ ძირფასო რადიო მსმენელებო ტალღაზე FM 102-სა და 4-ზე რადიო პირველ არხს და გადაცემას ღია სტუდიას უსმენთ რადიო პირველი არხის მოსმენის და ასევე ყურების შესაძლებლობა გაქვთ ინტერნეტის საშუალებითაც 1 TVG-ზე და რაც მთავარია შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონების ნომრებზე 2409192 24092 ღია სტუდია საქართველოს ენის სახელმწიფო დეპარტამენტის თავმჯდომარეს ბატონ გიორგი ალიბეგაშვილს მასპინძლობს ბატონ გიორგი ჩვენ საუბრობდით სწავლაზე სკოლებში არანაკლები მნიშვნელობა ჩემის აზრით უმაღლეს სასწავლებლებშიც ხომ ენის სწავლებას აი გარკვეულ პროგრამების შემუშავებას აი ამ ხრივ თუ ხედავთ თქვენ პრობლემას იცით ძალიან ღრმა პრობლემა გეთანხმებით რა თქმა უნდა ეს პრობლემა რომელიც არსებობდა ფაქტიურად, როდესაც ეროვნული შემსწრე ვარ მე, იმიტომ რომ მაშინ სკოლის პედაგოგი ვიყავი, ბოლომდე პედაგოგი ვარ მე, ასე ვთვლი, საკრებულოში სანამ მივიდოდი, მაშინაც სკოლის მასწავლებელიც ვიყავი. და ვატყობდი, აი პირდაპირ როგორ მიდიოდა დაღმასვლით ჩვენი სკოლები. ეს განსაკუთრებით 88-99 წლიდან დაიწყო სამწუხარო ფაქტი იყო, რომ ჩვენი ახალგაზრდობა მეორე მხრივ სასიხარულო რა თქმა უნდა, რომ ჩაერთო და სკოლას მოწყდა. სამწუხაროდ ის თაობა ჩვენ აი ამ კუთხით, სწავლა-განათლების კუთხით ძალიან დიდი ნაწილი ჩვენ დავკარგეთ. ეს რა თქმა უნდა აისახა შემდგომ უმაღლეს სასწავლებელსაც. მე ვფიქრობ, რომ რეფორმა თითქოს რომელიც განხორციელდა უნივერსიტეტებში და განსაკუთრებით მტკივნეულად ეს ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტი შეეხო, ესეც არასწორი იყო. იმიტომ რომ ფაქტობრივად ის საბაზისო ორი ფაკულტეტი, რომელიც გახდათ ფილოლოგიისა და ისტორიის ფაკულტეტი, მათი რაღაც კონგლომერატში გაერთიანება მოხდა და ძალიან დიდი ორი სკოლა, რა თქმა უნდა, არ დაგვეკარგა, მაგრამ სწავლების ის ხარისხი და სწავლების ის ფორმა ფაქტობრივად ერთი ხელის დასმით, რა თქმა უნდა, მოისპო. ეს შეეხო სხვა ფაკულტეტებსაც, ისეთ კლასიკურ ფაკულტეტებს, სადაც უდიდეს მეცნიერებს ზრდიდა ჩვენი უნივერსიტეტი, დედა უნივერსიტეტი, როგორც ვეძახით ხოლმე, ფიზიკას, მათემატიკას და სხვა ფაკულტეტებსაც. ზოგიერთი დარგი პირდაპირ განადგურდა, თქვათ აღმოსავლეთ ცოდნობის მიმართულებით ვიტყოდი ამას. ბუნებრივია ამ ყველაფერს მიხედვა უნდა და მე ძალიან დიდი იმედი და რწმენა მინდა გამოვთქვა, რომ ბატონი მიხეილ ჩხენკელი ამ ყველაფერს გაითვალისწინებს, ვინაიდან ზუსტად ის იმ პერიოდის აღზრდილი არის, როდესაც უნივერსიტეტი, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტობდა. სხვა უნივერსიტეტებსაც მეტნაკლებად შეეხო, თუმცა ზოგიერთი იმ პერიოდში არც იყო ჩამოყალიბებული და ბუნებრივია, რომ ჩვენ ის რაც წარსულიდან იყო რაციონალური სასარგებლო, ის რაღაცნაირად ისე უნდა აღვადგინოთ და რა თქმა უნდა თანამედროვე გამოწვევები, თანამედროვე გამოცდილება, თანამედროვე წინსვლის, თქვათ ტექნოლოგიური წინსვლის ეს ყველა მონაცემი ჩვენ რა თქმა უნდა გავითვალისწინოთ. ძალიან ბევრი პრობლემა არის, რა თქმა უნდა, ასაკურველია
განათლების უმაღლეს სფეროშიც და ეს ერთობლივად, აი რაღაცნაირად ერთმანეთთან კოორდინირებულად უნდა ნაბიჯ-ნაბიჯ წავიდეთ წინ. კარგი, ბატონ გიორგი, ორი მსმენელი ყავს, მოდით მოусმინოთ მსმენელებს და მე მინდა შეგეკითხოთ ჩვენ რომ შეცდომებით რომ საუბრობთ, აი ამასთან დაკავშირებით თქვენ თუ გეგმავთ რამე კონკრეტულად აი ამ შეცდომების ან აღრიცხვას ან რაიმე კატალოგის გამოცემას, რომ ჩვენ უფრო ნათელი იყოს ისა და საზოგადოების და ჩვენთვისაც რა არის ეს შეცდომები, აი საუბრისას უფრო ხშირად რა სახის შეცდომებს უშვებთ. მე მგონი ამასთან დაკავშირებით თქვენ კონკრეტული გეგმები გაქვთ. უნდა მოგვიანებით მანამდე მსმენელს მოусმინოთ. გისმენთ? ალო. დიახ, მოგესალმებით. გესმის ხო? დიახ, გისმენთ. გამარჯობა, ხალხონია. გამარჯობა. მოგესალმებით, კაცო. ბატონ გიორგი. ბატონ გიორგი. მე ასაკიანი კაცი ვარ და ძალიან კარგად ხალხობს კომუნისტების დროს. კომუნისტებმა მოინდომეს ჩვენი ენის ანუ წარწმევა ეს უხეშად რომ თქვათ და უნივერსიტეტმა და მაშინდელმა ცეკაზ მდივანმა გახსოვთ ალბათ თქვენ შევაგზავნეს დიდი ბრძოლა იყო დიდი გამოსვლები რომ ჩვენ ენა შეგვენარჩუნა და ჩვენი ენა უნდა ყოფილიყო უბრალოდ რესპუბლიკაში მოლაყბენა ანუ ეს უხეშად რომ თქვათ რა მოსაუბრე და ანავიცარი კანონიერება კანონის ძალა ეხლა რაღაც ნიშნავს ესე იგი ის თქვილად ჩვენ ქართული დამწერლობას კანონის ძალა არ აქვს ეს ერთი მოდის მოვიხდით თუ სწორედ არ ვაყენებ ამ საკითხს. ეხლა მეორე ამბავია ბატონო გიორგი თუ თქვენი ახალი ორგანიზაცია თუ თქვენ არ ჩაერევით ყოფილი ორგანიზატორი ხელმძღვანელი ქალაქისა და ყველაფრის წენას ეხება აი ამ დამწერლობას რომ ნებისმიერი შემოსული საქართველოში და თბილისში ფულის ჭრიალის ხსნის თავის ენაზე კაფებსა და იმებსა ვინ უნდა აუგზავნოს ეს ყველაფერი იმას თუ არა თქვენ ორგანიზაცია გასაგებია ეს წარწერებზე აბრებზე გაკეთებულ წარწერებზე ვისაუბრებთ აუცილებლად მეორე მსმენელი ყავს ბატონ გიორგი მოусმინოთ მასაც გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ შეგიძლიათ გამარჯობა იცით რა თქვენ სტუმართან მაქვს ესეთი შეკითხვა თუ იციან სკოლებში ქართულს ან გრამატიკას როგორ ასწავლიან გასაგებია ქართულ გრამატიკაში არ არსებობს სპეციალური წიგნები კომუნისტების დროს რომ იყო მე იმდროინდელი ვარ გასაგებია რაღაცა სულელური წიგნები აქვს აქტივობები ერთი ფრაზა თვითონ გრამატიკა არ არსებობს საერთოდ ქართული შემსწავლელი და კარგით, გასაგებია თქვენი კითხვა, ბატონ გიორგი, თუ შეიძლება პირველ მსმენელს მოусმინოთ ამ კომუნისტების დროსო, როდესაც გაიხსენა ის მოვლენები. დიდი მადლობა მსმენელებს, იმიტომ რომ მართლა ძალიან ასე ვიტყოდი გრძნობიარე სიმებს შეეხენ, იმიტომ რომ 14 აპრილი იყო ჩვენი ერისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, ეს იყო უიშვიათესი ალბათ აი 70 წლის მანძილზე სანამ არსებობდა კომუნისტური იმპერია, რომ ქართველმა ერმა ამ 15 რესპუბლიკიდან ყველას მაგალითი მისცა, როგორ შეიძლება დაიცვა შენი მშობლიური ენა და ამით, რა თქმა უნდა, თუ განვაზოგადებთ, რა თქმა უნდა, შენი ქვეყნის ინტერესები. ეს იყო უიშვიათესი, მე ამაყი ვარ, რომ ზუსტად ამ პერიოდის უნივერსიტეტელი ვარ, მეორე კურსზე ვიყავი მაშინ და რა თქმა უნდა, მონაწილეობდი კიდევაც ამ პროცესებში და როგორც იტყვიან, მაშინ ქართველმა ერმა გაიმარჯვა. ის სიამაყე შეინარჩუნა, რომელიც ყოველთვის ახასიათებდა საუკუნეების მანძილზე და მომავალშიც ექნება ჩვენს ერს. ასე რომ 14 აპრილი წელს მას 40 წელი უსრულდება ამ პროცესში აუცილებლად ჩართული ვიქნებით ერთ-ერთ წამყვან, ასე ვთქვათ, უწყებად ჩვენი ქართული ენის სახელმწიფო ენის დეპარტამენტი აუცილებლად ვიქნებით ჩართული და შევეცდებით რომ ის ისტორიაც გავაცოცხლოთ, ის სიამაყეც შევახსენოთ, რომელიც არასოდეს დაბლა, აი ეს თამასა არასოდეს დაბლა არ უნდა დავწიოთ. რაც შეეხება ამ გარე წარწერებს, დიახ, რომელსაც გაამახვილათ ყურადღება, ამას არეგულირებს კანონი. ჩვენ არანაირ ბიზნესს,
რაც საჭიროა ჩვენი ქვეყნისთვის. ბატონ გიორგი, შევახსენოთ კანონით როგორ რეგულირდება, როგორ უნდა იყოს გაკეთებული ეს წარწერები. ესე იგი, ეს პირდაპირ არის კანონში და შემდგომ ჩვენს დებულებაში, ჩვენი დეპარტამენტის დებულებაშიც არის ასახული. მარცხენა მხარეს პირის სახით რო დადგები, უნდა იყოს აუცილებლად ქართული წარწერა. აფხაზეთში ჯერ ქართული წარწერა, მერე რა თქმა უნდა, როგორც კონსტიტუციური და სახელმწიფო ენა, აფხაზური ენა. და თუ თქვა სურვილი ექნება იმ ბრენდის თუ ფირმის თუ რა ვიცი, წარმომადგენელს თუ ნებისმიერი პატარა მაღაზიის წარმომადგენელს შეუძლია გააკეთოს ინგლისურენოვანი, აი სახელდებით და ხაზგასმით, მხოლოდ და მხოლოდ ინგლისური, ანუ საერთაშორისო ენაზე, ნებისმიერ ენაზე წარწერა არ შეიძლება. და მე მგონი ზომითაც ქართული წარწერა უნდა აღემატებოდეს. აღემატებოდეს. სამწუხაროდ ამას არქიტექტურის სამსახური განსაზღვრავს იმ ქალაქის თუ იმ თქვათ რომელიღაცა რაიონის და ჩვენ რა თქმა უნდა ვითანამშრომლობთ მათთან, რომ ეს შეთანხმება თუნდაც აი რაღაცა ხელშეკრულების რაღაც მემორანდუმის სახით გაფორმდეს, რომ ჩვენ ერთმანეთს ხელი შეუწყოთ სახელმწიფო ენის აი ამ ჩამოყალიბებაში. კომპაქტურად არის რამდენიმე რაიონი მოიხსენება ჩვენს მსმენელს და სულ ყველას არის იქაც ანალოგიური, ასე ვთქვათ, კანონი ანალოგიურად აწესრიგებს, ვთქვათ, მარნეულში სიტყვაზე ქართული თავისი თქვენ სწორად ბრძანეთ იმ ზომით რომელსაც კანონი იცავს. შემდგომ შეიძლება რა თქმა უნდა ადგილობრივ კომპაქტურ ენაზე და ამის შემდგომ თუ სურვილი იქნება ინგლისურ ენაზე. ის რაც ხდება ახლა თბილისში, თბილისის მაგალითზე ვიტყვი ამას. განსაკუთრებით ზოგიერთ ქუჩაზე ხო? განსაკუთრებით. მე აი ახლა უბრალოდ ამას არ ქვია გაფრთხილება და ამას რაღაცა დამუქრება და ის არ ქვია. პანდუზე რო ავდივართ 11 სართულიანი სახლის თავზე პირდაპირ არის დარღვეული კანონი. პირდაპირ მარტო არის ინგლისურ ენაზე ორი წარწერა. კი ბატონო, თუ ვინმეს ყურადღება არ მიუქცევია, შეუძლია ტრანსპორტში რო იჯდება თუ ფეხით იქნება, როგორც იქნება, შეხედოს და პირდაპირ არის და მე აი ეხლავე მიმართავ მათ, რომ ისინი არღვევენ სახელმწიფო ენის და რატომ არ არის ბატონ გიორგი რეაგირება? ანუ რეგულაციები არსებობს, ირღვევა, მაგრამ არავინ არ თხოვს მათ ხო პასუხს. აი სწორედ თქვენ რა ბერკეტი გეკეთებათ? მაგი ფუნქციაც ექნება და აქვს სახელმწიფო ენის დეპარტამენტს. მე მქონდა ბატონ კახი კალაძესთან ამ თემაზე საუბარი, იგი ძალიან მოწადინებულია და მე მივესალმები ისევე როგორც ჩვენი მთლიანად მთელი ქალაქი, რომ იგი მოწადინებულია და მონდომებულია, რომ აი ეს ქაოტური მდგომარეობა, რომელიც არა მხოლოდ მან, არამედ კი ბატონო აღმაშენებლის ახლად აღდგენილ მონაკვეთზეც შევხედოთ. მე ვიცი, რომ ზედამხედველობის სამსახური მასში ჩართულია, მაგრამ ეს რაც შეიძლება უფრო ეტაპობრივად და საქმიანად უნდა გაკეთდეს. ყველას უნდა მიეცეს გონივრული ვადა. აქ ჩნდება უკვე ერთი საფრთხილო გარემოება. კი ბატონო, ზოგიერთმა შეიძლება მართლა არ იცოდეს, რომ ისინი არღვევენ კანონს და აუხსნით, რომ ეს კანონის დარღვევა იმ თავისი მუხლობრივი მითითებით კანონში წერიეს დებულებაში, რეკლამის შესახებ კანონში და კონსტიტუციაში და სხვა ასე ვთქვათ, მარეგულირებელ კანონებში. ამას ჩვენ მიუთითებთ, მაგრამ ჩნდება ეს საკითხი. კი ბატონო, მე შევცვლი ამ იმას, რა ქვია, წარწერას, მაგრამ როგორ უნდა შევცვალო? იქ არის ზოგიერთი ძალიან ცნობილი ბრენდი, რომლის გადმოტანასაც უნდა ასე ვთქვათ ძალიან სწორი და გნებავთ მეცნიერული მიდგომა. აუცილებლად იქნება მრჩეველთა საბჭო დეპარტამენტთან, ძალიან ცნობილი მეცნიერების, ენათმეცნიერი იქნება თუ სხვა კულტურის მუშაკები, რომლებიც ჩაერთვებიან და მივიღებთ ისეთ წარწერებს, რომელიც შეეფერება და არ დააზიანებს ვთქვათ იმ წარმომადგენლობას, რომელიც არის გახსნილი საქართველოში, იმიტომ რომ ყველაფერს თავისი მიდგომა, სწორი, მართებული მიდგომა უნდა. ეს არ არის თან ერთწლიან ვადაზე გათვლილი. ეს ისეთი რაღაცა უნდა შეიქმნას, რომელიც 10 წლებსაც და სხვა მეცას გაუძლებს და ეს იქნება ესე. მე ერთ მაგალითს მოვიყვან მაყურებელმა, რომ სწორად უფრო ზუსტად გამიგოს, ვთქვათ, კოკა-კოლა როგორ შეიქმნა კოკა-კოლას წარწერა. უკვე ქართული წარწერა ისეთი არის, რომელსაც 10 წელი შეიძლება არ დასჭირდა, მაგრამ რამდენიმე წელი დასჭირდა, რომელიც უკვე აღქმადია და არავის პროტესტის გრძნობა არ უჩნდება, როდესაც ქართულ წარწერას
ნახულობს იმ ცნობილ კოკაკოლას ბრენდთან ერთად. ასე რომ აი ამ გზით უნდა წავიდეთ ჩვენ. და ბატონ გიორგი, სანქციები დაწესების საშუალება თუ გექნებათ, აი დარღვევის შემთხვევაში და რეაგირება როგორ უნდა მოხდეს? მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, მე ბატონი მერი ტყუილა არ ვახსენე, რა თქმა უნდა, მე და მუნიციპალიტეტის თანადგომის იმედი უნდა გქონდეს. ჩვენ ნებისმიერ ქალაქში, რა თქმა უნდა, მხოლოდ თბილისს არ შეეხება. აი ახლა პირდაპირ წამოღებული მაქვს, აღარ ჩამოვთვლი მუხლებს, სახელწოდებათა შესაბამის ნორმებთან შეუსაბამობა სახელმწიფო ენის დეპარტამენტის რეკომენდაციის შესაბამისად უნდა გასწორდეს. აი ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ჩვენ უპირველეს რიგში მუნიციპალიტეტის მხარდაჭერის იმედი გვექნება. ჩვენ აუცილებლად გვექნება შეხვედრა ამ უწყებებთან და მივალთ იმ შეთანხმებამდე თუ რა სანქციები უნდა, ასე ვთქვათ, შემოვიღოთ. მე ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფო ენის დეპარტამენტი ვერ გახდება და არც გახდება რაღაც დამშელი უწყება, რომ რაღაცა ვიღაცები, ასე ვთქვათ, საქმეს აქვია და მით უფრო რომ ჩვენ მივესალმებით, საქართველოს ხდება უფრო და უფრო ტურიზმის ერთ-ერთ ძალიან სერიოზულ ცენტრად იქცევა უახლოეს რამდენიმე წელიწადში და ბუნებრივია რომ ჩვენ ყველანაირად ხელი უნდა შევუწყოთ რომ ადვილად აღსაქმელი გახდეს ჩვენი უცხოელი სტუმრებისთვის ჩვენი დედაქალაქი და მთლიანად ჩვენი სახელმწიფო და ბუნებრივია ესეც უნდა გავითვალისწინოთ. აქედან გამომდინარე ჩვენი ამოცანა ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული იქნება. რაც შეეხება მეორე ქალბატონის დასმულ შეკითხვებს გრამატიკასთან დაკავშირებით სამწუხაროდ მე მიწევს რომ დაგეთანხმოთ ის სახელმძღვანელოები რომლებიც 2000 წლის შემდგომ შეიქმნა კრიტიკას საერთოდ ვერ უძლებენ. ძალიან სამწუხარო. მეც იმ თაობის ასე ვთქვათ მოსწავლე ვარ რომელიც სწავლობდა ძველი სახელმძღვანელოებით ეს აკაკი შანიძე იქნებოდა ვთქვათ კორნელი კეკელიძის ლიტერატურის ისტორია და გრამატიკა და ასე შემდეგ. აი მსხვენია პირადად მე რომ 60 წლის წინანდელი სახელმძღვანელო უფრო მისაღები კი არა, უფრო ეფექტური არის, ვიდრე 21 საუკუნეში შექმნილი სახელმძღვანელო. მაგრამ ეხლა ნახეთ გაითვალისწინეთ, როგორ იქნებოდა მაშინ ეს სახელმძღვანელოები. არა მხოლოდ დიდი მეცნიერები წერდნენ ამ სახელმძღვანელოებს, არამედ ამ სახელმძღვანელოს შექმნაში მონაწილეობას იღებდნენ მეთოდისტები, პედაგოგები, პედაგოგიური განათლებისა, ფსიქოლოგები იღებდნენ, რომ ზუსტად ყოფილიყო გათვლილი ის ასაკობრივი შესაძლებლობები, რომელიც იმ, ვთქვათ, იმ ეტაპს სკოლის იმ კლასს აკმაყოფილებდა. პირველი კლასიდან მოყოლებული, მაშინ 10 წლიანი სწავლა იყო მოგხსენებათ, მე-10 კლასი დამთავრებული. აქ ხელაღებით მოხდა პირდაპირ გამოცხადება კონკურსის, მერე ასე ვთქვათ, პირადი ინტერესები თუ რა იყო, არ ვიცი, ვერ გეტყვით, შერჩევა იმ სახელმძღვანელოებისა და მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. და ამის შედეგსაც ვიმკითხო. ბატონ გიორგი, მოდით ორი მსმენელი გვაქვს, მოусმინოთ და შემდეგ რამდენიმე კითხვა მინდა რომ მოვასწრო, თქვენი პასუხი მოვისმინო. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხარ, დაგვისვით კითხვა. ალო, გამარჯობათ. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონ გიორგის უდიდესი სიმპათიით, იმიტომ რომ ძალიან თავშეკავებული ადამიანია, როგორც ყოველთვის მომისმენია მე მისთვის. იშვიათად, მაგრამ მაინც მომისმენია. მაგრამ მე ახლა ერთ რამეს ვეტყვი ბატონ გიორგის, რომ ძალიან ცუდ რამეს შებმია, ძალიან გაილანძღება. ეს არა გასალანძღი ადამიანი, ძალიან გაილანძღება. მე გეტყვით ერთ მაგალითს. ჩემთან მოდის მე-9 კლასელი გოგონა, რომელმაც უნდა ისწავლოს უცხო ენა. ისე სკოლაში სწავლობს გერმანული გაძლიერებული ისწავლება იქ. მოდის და აი რას მეუბნება. მე-9 კლასამდე გრამატიკა საერთოდ არ უსწავლიათ, ქართული ენის გრამატიკაზეა ლაპარაკი. მე როგორ უნდა ვასწავლო მას უცხო ენა, პარალელი როგორ გავავლო მშობლიურ ენასა და იმ უცხო ენას შორის, რომელიც სწავლებასაც მე ის მთხოვს, როცა მან აბსოლუტურად ქართული არ იცის. და გარდა მაგისა
დაღუპულია მთელი სკოლები. არავინმა ქართული არის ის ანბანი არიციან ბავშვებმა. ანბანი არიციან ბავშვებმა და აბსოლუტურად განადგურებულია ყველაფერი და ეს ასეთი თავშეკავებული ადამიანი, რომელიც დედას კი არ შეაგინებს ჩვენი პრემიერ-მინისტრივით საპასუხოდ, არამედ გაწონასწორებულად რომ ეტყვის ყველაფერს, ასე რატო იზის თავს ჩემგან დიდად საპატივცემულო ადამიანი ბატონი გიორგი ალიბეგაშვილი. მადლობა დიდი. კიდევ ერთი მსმენელი და თუ შეიძლება მე მგონი ვეღარ მოვასწრებ მეტი მსმენელის მიღებას. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ თქვენც? მოგესალმებით. მეც მაინტერესებს დეპარტამენტის აი პრეროგატივა არის თუ არა, თქვათ 2008 წელს დადებული ხელშეკრულება საქართველოს და რუსეთს შორის და საფრანგეთის ჩარევით, ხო? ის არის გამოქვეყნებული, არ მინდა ახლა თქვა რომელიც არსად არ არის გამოქვეყნებული ერთ-ერთ სამინისტროს გვერდზე, ანუ ამას ქართულ ენაზე ვერ მოიპოვებ, როცა დოკუმენტის ენა არის ქართული, საბუთების ენა ხო ქართული არის სახელმწიფო ენა. მარტო არის ფრანგულ ენოვანი დევს. აი სად შეიძლება ერთ-ერთ სამინისტრო ძალიან ისეთი არ მინდა თქვა, ხო? და ქართული თარგმანი მას არ უდევს. აი ეს ვისი პრეროგატივა იქნება იმით ითოთ რომ რაღაცა გასაგებია თქვენი კითხვა ბატონ გიორგი. კი ბატონო, დიდი მადლობა რა თქმა უნდა. მე პირადად არ ვთვლი რომ ძალიან ცუდ რამეს შევები. აი როგორც ჩამოთვალა ქალბატონმა ნათიამ სხვადასხვა ადგილას მე მიხდებოდა მუშაობა და ვფიქრობ რომ ეს არის ერთ-ერთი დიდი საპასუხისმგებლო და ისტორიული მომენტი ჩემი ცხოვრების ისტორიაში რომ შემიძლია რაღაცა გავაკეთო. მე რა თქმა უნდა პათეტიკას და ურაპატრიოტის როგორც სიტყვიან მოვერიდები, მაგრამ ამ საქმისთვის თავის გაწირვაც ღირს. ძალიან მინდა რომ სწორად გამიგოთ და მადლობელი ვარ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენი მთავრობის რომ მათ ეს საქმე. რაც შეეხება ქართულ ენას მე და უცხო ენის სწავლებას, მე მინდა გითხრათ რომ ჩემ თავს თვლი ბატონი გურამ რამიშვილის მოწაფეთ, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა თქვენი ქალიშვილის გერმანულ სკოლაში სწავლობს, როგორც გავიგე. გერმანულ სკოლას, ეგრეთ წოდებულ გერმანულ სკოლას მე ჩემ თანამოაზრეებთან ერთად ვიყავი ამ სკოლის საფუძვლებში, როდესაც ვასწავლიდით ქართულ ენას და ბატონი გურამის ყველაზე ფუნდამენტური, ასე ვიტყოდი, თეორია გახლდათ ის, რომ ვერანაირ ენას ბავშვი ვერ ისწავლის, თუ მან მშობლიური ენა არ იცის კარგად. ვერ ისწავლის სრულყოფილად. კი ბატონო, შეიძლება რაღაცა დაიზეპიროს, რაღაც გარემოში მოხდეს, მაგრამ მე ვამბობ ამას რა თქმა უნდა საერთო მსჯელობის ფონით. თუ შენ არ იცი შენი მშობლიური ენა, ის არ გიშვებს რომ ისწავლო უცხო ენა სრულყოფილად. ეს იყო მისი თეორია და მე რამდენადაც ვიცი, ამ თეორიამ გაამართლა ეს ფაქტობრივად იაკობ გოგებაშვილის ძალიან პრინციპული ხედვის გამეორება იყო, როგორც ახლებური გამოწვევებისა და ახლებური მეთოდის მითითებით და ვფიქრობ, რომ ეს შენიშვნა თუ ეს სურვილი, რაც ქალბატონმა ბრძანა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება 2008 წლის რუსეთ-საფრანგეთის ხელშეკრულებას, ეს რა თქმა უნდა პოლიტიკური ნაწილია, ამაზე მე ვიფიქრებ უბრალოდ რამდენად ჩვენს კომპეტენციაში შემოდის რომ ეს გავხადოთ საჯარო ეს ჯერჯერობით. ანუ ინფორმაცია გაქვთ იმის შესახებ, ნამდვილად არ არსებობს ქართულ ენაზე, ხა მე ნამდვილად იცით რა, მე რა თქმა უნდა მასმედიაში და თქვა ჟურნალ-გაზეთების მიხედვით ვიცი რომ ეს არსებობს და რაღაც შეიძლება ნაწყვეტებიც მოუყვანიათ, მაგრამ ესე რომ აი თქვა საჯაროდ გავხდარიყოს, ეს ინფორმაცია მე ჩემთვის რამდენად ცნობილი არის საჯარო ინფორმაცია და მისი გამოთხოვა ის თავდაცვის სამინისტრო იქნება იუსტიციის სამინისტრო თუ ის მე მგონი შესაძლებელი არის. კარგი, ბატონ გიორგი, ერთი კონკრეტული თემაზე მინდა ვისაუბროთ, რომელიც თქვენ გაახმაურეთ გუშინ თქვენ გეგმები გაქვთ უცხოეთში მცხოვრები ჩვენი თანამამამულებთან დაკავშირებითაც ემიგრანტის შვილებთან დაკავშირებით. ძალიან კარგი ინიციატივა და თუ შეიძლება რომ გითხრათ ამის შესახებად, როგორ აპირებთ განხორციელებას ამ ინიციატივის და რას გულისხმობს? კი ბატონო, დიდი მადლობა. ეს აი უკვე სიღრმეში შევედით თუ რა არის უფრო ფართო მასშტაბით სახელმწიფო
ენის დეპარტამენტის ფუნქცია. ჩვენთვის ცნობილია, რომ სამწუხაროდ ემიგრანტთა რაოდენობა რამდენიმე ათეული წლის მანძილზე ძალიან გაიზარდა. უცხოეთში ეს გნებავთ იქნება თქვა თურქეთი, ევროპული ქვეყნები, ამერიკა და სამწუხაროა ის, რომ თაობა, რომელიც იქ გაჩნდა, მათ ფაქტობრივად არა მხოლოდ ქართულ კულტურაზე, ქართულ ენაზეც კი არაფერი წარმოდგენა არ აქვთ, მაგრამ ბუნებრივია მათ მშობლებს, მათ ბებია-ბაბუებს უჩნდებათ ეს სურვილი, რომ ქართული ენა მათ იცოდნენ იმ დონეზე, რომ შეეძლოთ აზროვნება ქართულად, წერა, კითხვა, აგრეთვე კომუნიკაცია და ყველაფერი ის, რაც ადამიანს ევალება. ჩვენთან მე ვერ ვიტყვი, რომ არ არის ონლაინ სწავლების რეჟიმი, ეგრეთ წოდებული ონლაინ სწავლების რეჟიმი, მაგრამ ამას აკლია სისტემურობა. ჩვენ მქონდა უკვე კომუნიკაცია რამდენიმე აი ამ უწყებასთან და ბუნებრივია, რომ ამას უნდა კოორდინაცია წესრიგში მოყვანა და თუნდაც აი ელემენტარული რამ ერთი პროგრამით სწავლება, რომ ჩვენ განსაზღვროთ, ეხლა როგორც არის მიღებული A1, A2, B1, B2 და ასე შემდეგ, როგორ უნდა იყოს. არ შეიძლება რომ ერთმა თავისებურად შეაფასოს ეს, მეორემ თავისებურად. ამას მეთოდიკა უნდა და ამას უნდა ძალიან პედაგოგიურად სწორი მიდგომა. გარდა ამისა, მოდის ახალი თაობა, არაკომპაქტურად ჩასახლებული ჩვენი მოსახლეობის, რომელიც არა ქართულენოვანია და კონსტიტუციის და კანონის მიხედვით მათ სახელმწიფო უწყებებში საქმიანობა, მოღვაწეობა და კარიერული წინსვლა არ შეუძლიათ სახელმწიფო ენის ცოდნის გარეშე. ისინი არიან მოტივირებული და მათ აქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ ქართული ენა იცოდნენ ასე თუ ისე რაღაც საშუალო დონეზე მაღლა. ბუნებრივია, აქაც არის ჩვენთან გარკვეული უწყებები, საუნივერსიტეტო სწავლება იქნება, სხვათა შორის ჟვანიეს სკოლა არის ძალიან აქტიური ამ კუთხით, მასწავლებელთა სახლი და ასე შემდეგ. ამათაც უნდა თავცილებლად კოორდინირება. ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობა არის საჭირო ალბათ საგამოცდო ცენტრებთან, იმიტომ ცენტრთან, ამ შემთხვევაში ქართული ენისა და ლიტერატურის კუთხით, ვინაიდან იქ ჩვენ დებულებაში კანონიდან გამომდინარე პირდაპირ არის ჩადებული, რომ ჩვენი მოვალეობა მათთან ურთიერთობა და რაღაცების გათვალისწინება და რეგულირება და უამრავი ასეთი რამ. ჩვენი ქართული ენა ისწავლება მაგალითად ფერეიდანში. იქაური ქართველები ამას ითხოვენ და არის ზოგიერთი აქედან წასული მასწავლებელი, მაგრამ ძირითადად ადგილობრივი მასწავლებლებიც არიან. ბუნებრივია, რომ იმათაც უნდათ, ასე ვთქვათ, ყურადღების მიქცევა და რაღაცნაირად იმ არეალში, იმ საერთო განწყობილებაში ჩართვა, რომ ისინი ერთად ქმნიან სახელმწიფოს საფუძველს, ენას, ერთად იღვწიან მის განსამტკიცებლად და კიდევ უამრავი რამ არის, რომელსაც ყურადღებას მივაქცევთ. ძალიან ბევრ საკითხზე ვერ მოვასწარეთ საუბარი, ძალიან მოკლედ, სულ ერთი წუთი დაგვრჩა და გეგმავთ თუ არა ურთიერთობას და რა სახისას მედიასთან? ძალიან ბევრს სოდავს მედიაც, ხო? აი ძალიან მოკლედ თუ შეიძლება და უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ ამჯერად. კეთილი. მე ასე ვიტყოდი, შეიძლება ჩემთვის ეს ჯერჯერობით სანამ საქმეების გაკეთება, ასე ვთქვათ, თვალსაჩინო გახდება ჩვენი მოსახლეობისათვის. მე ასე ვიტყოდი, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ შევძლოთ და გარკვეული ტრენინგები ჩაუტაროთ ჩვენს განსაკუთრებით ახალი თაობის ჟურნალისტებს, რომლებიც ეხლა იდგავენ ფეხს, ეხლა გამოდიან სამოღვაწეო ასპარეზზე, იმიტომ რომ უმნიშვნელოვანი როლი აქვს ქართულ მედიას ჩვენი მეტყველების გამტკიცებაში. ჩვენ ქართულად მეტყველება, რაც ითქვა კიდევაც და გავიმეორებ, უნდა ვაქციოთ პრესტიჟულად, უნდა ვაქციოთ გამართულ ლამაზ ქართულად, ტკბილ ქართულად, როგორც შოთა რუსთაველი უწოდებს, ტკბილ ქართულად საუბარი უნდა ვაქციოთ სიამაყედ და ღირსების მატარებლობად. თუ ამას შევძლებთ, მე ვთვლი, რომ ჩემი პირადად და საერთოდ ჩვენი დეპარტამენტის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია იქნება რაღაცნაირად გადაჭრასთან მიახლოებული. სამწუხაროდ ბატონ გიორგი დასრულდა ჩვენი გადაცემა. ღია სტუდიის სტუმარი გახდათ საქართველოს ენის სახელმწიფო დეპარტამენტის თავმჯდომარე გიორგი ალიბეგაშვილი, რომელსაც ჩვენი და თქვენი სახელით მინდა ძალიან დიდი წარმატებები ვუსურვო ქვეყნისთვის და თითოეული ჩვენთაგანისათვის ესოდენ საშუალო და სასიკეთო საქმეში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა ჩვენს აუდიტორიას და ხმის რეჟისორს თეა ბიჭაშვილს, გადაცემის რედაქტორი ლელა ვაშაკიძე და მე ნათია არველაძე. ყველამდე გემშვიდობებით. დიდი მადლობა.
სტუდია.